მოგესალმებით. მე გახლავართ ნატალია, ქალბატონ ვალენტინა ბარბაქაძის ტარო აკადემიის კურსდამთავრებული. მინდა უღრმესი მადლობა გადავუხადო ჩემს საყვარელ მასწავლებელს, ქალბატონ ვალენტინას, იმისთვის, რომ მომცა შესაძლებლობა შემეცნო საკუთარი თავი და სამყარო დამენახა სწორედ ისეთი, როგორიც არის სინამდვილეში. მომცა იმის საშუალება, რომ კიდევ უფრო მეტად მესწავლა ადამიანების სიყვარული და მათი თუნდაც არასწორი, ეს ვთქვათ და ისე ბრჭყალებში გადადგმული თითოეული ნაბიჯი სხვა კუთხით დამენახა. გამიაზრებინა თუნდაც ის, რომ ნებისმიერი ვითომ შემთხვევითი განვლელი ჩვენს ცხოვრებაში არ არის შემთხვევითი და ნებისმიერი ადამიანისგან შეიძლება რაღაც ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ისწავლო. მადლობა მინდა უთხრა ქალბატონ ვალენტინას იმისთვის, რომ გადმომცა ის უნიკალური ცოდნა, რაც მხოლოდ და მხოლოდ გადაეცემა და გადადის მასწავლებლიდან მოსწავლეზე. მადლობა იმისთვის, რომ ჩემი ცხოვრება შეიცვალა, იმიტომ რომ ვისწავლე საკუთარი თავის ფასი, სიყვარული. ყოველი წამით ვცდილობ, რომ შევიგრძნო ცხოვრებისეული სიყვარული და ნამდვილად გამომდის ეს, თან ძალიან კარგად. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა ტარო აკადემიის გუნდს, რომლებიც დაუღალავად შრომობდნენ იმისთვის, რომ რაც შეიძლება სასიამოვნო გარემო ყოფილიყო შექმნილი იმისთვის, რომ ეს უდიდესი ცოდნა მიგვეღო მე და ჩემს თანაკურსელებს. ძალიან მიყვარხართ და კიდევ დიდი მადლობა ჩემს გოგონებს, ჩემს კურსელებს იმისთვის, რომ გვერდში მედგნენ იმ სითბოსთვის, იმ სიყვარულისთვის და იმ მეგობრული გარემოსთვის, რაც მათ შექმნეს. უღრმესი მადლობა ყველას, ძალიან მიყვარხართ და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ქალბატონ ვალენტინა ბარბაქაძის ტარო აკადემიას, რომელიც 100%-ით დარწმუნებული ვარ, საქართველოში არის ერთ-ერთი არა, ერთი ტარო აკადემია, რომელიც ნამდვილად აი იმ საკრალურ ცოდნას გაძლევს, რომელიც საკრალური ცოდნაც უნდა გადაეცეს მასწავლებლიდან მოსწავლეს და იმ სიღრმეებში უნდა ჩავიდეს, რა სიღრმეებში ჩასვლაც არის საჭირო. ძალიან დიდი მადლობა. მიყვარხართ.